საქართველოს მიქელე პირველი და მიქელე მეორე. იტალიური ჟურნალი ლ'ესპრესო საქართველოს არქიტექტურულ მიღწევებზე სტატიას აქვეყნებს. წერილის ავტორი ცინიკურად აღწერს, როგორ გახდა მილანელი დიზაინერი მიქელე და ლუკი საქართველოს პრეზიდენტის მიქელე პირველის, წყალობით ქვეყნის მეორე პირი და წარმატებული არქიტექტორი და როგორ განახორციელა ორმა მიქელემ პატარა და ღარიბ საქართველოსში გრანდიოზული პროექტები. შუშის ხიდი, საკონცერტო დარბაზი რიყეზე და პრეზიდენტის რეზიდენცია ეს არასრული ჩამონათვალია იმ პროექტებისა, რომელიც ავტორის ინფორმაციით საქართველოში ორმა მიქელემ განახორციელა. მიეწერა ქართველი არქიტექტორის გიგა ბათიაშვილის პროექტი მილანელ დიზაინერს. ქართველი არქიტექტორი ამ ფაქტს თავის პოლიტიკურ შეხედულებებს უკავშირებს. საქართველოს მეორე მიქელე. ამ სათაურით სტატიას იტალიური გამოცემა აქვეყნებს. წერილში ავტორი დეტალურად ყვება, როგორ გახდა იტალიელი არქიტექტორი მიქელე დელუკი საქართველოს პირველი მიქელე, წყალობით ქვეყნის მეორე მიქელე. სტატიით გაზეთ კვირის პალიტრის ჟურნალისტი დაინტერესდა. იქ მოთხრობილია ესეთი, როგორ არის ქუჩები ცარიელი, როგორ დაქრიან მიქელე პირველი და მიქელე მეორე ერთად ამ ცარიელ ქუჩებში, როგორ გახდა ის ყველაზე წარმატებული არქიტექტორი საქართველოში, რომელიც თურმე იტალიაში არ გამოირჩევა დიდი, ასე ვთქვათ, არქიტექტურული მიღწევებით. ის ფაქტი, რომ ისტორიული უბანი შუშისა და ლითონის კონსტრუქციების გამო საგრძნობლად შეიცვალა, არქიტექტორ გიგა ბათიაშვილს აფიქრებინებს, რომ თბილისმა რაღაც დააშავა. მიყესე მოხდა სასწაული რაღაცები. ისეთი გრძნობა მეპატება, რომ ჩვენ ძველმა თბილისმა აწყეინა ვიღაცებს. ვიღაცებს აწყეინა და გადაწყვიტეს, რომ ყველაფერი გააკეთონ ისეთს, რომ საერთოდ დაგვავიწყოს ის, რომ აი ამ ზონამ, რომელიც ჭიპია კიდევ მეორე ძველი თბილისისა, ეს ჭიპია, რომ აი ამ ჭიპმა დაგვადა ჩვენს უყველანი. არქიტექტორი გვიყვება, რომ პრეზიდენტის სასახლე მისი პროექტია, თუმცა ფართო საზოგადოებას მის ავტორად მიქელე დელუკი გააცნეს. მიზეზი გიგა ბათიაშვილისთვის ცნობილია. იმიტომ რომ არ დავდექი და არ ყვიროდი მიშა მიშას ხვებსავით მშენებლობის პროცესში, ჩვენ ერთდღეს საშვე აღარ გამომიწერეს, მაგრამ საბედნიეროდ შენობა აშენებული იყო და მოიწვიეს ვიღაცა ეს იტალიელი, აი ეს რომელმაც ის ხიდი გააკეთა. ისტორიული თბილისის არაისტორიულ ნაგებობებზე თბილისელების აზრი განსხვავებულია. ახალი მოდელია და ძველ თბილისს სხვა სტილი შეფერებოდა, უფრო ქვის მასალისგან და ჩუქურთმებით და რაღაცა ისეთი. შვენიერია რატო? ახლდება და ყველაფერი ლამაზდება რა, ცუდი. ეიფელის კოშკიც მიუღებელი იყო პარიზელებისთვის, მაგრამ დღეს სიმბოლო არის. ის ძველი რაც მახსოვს ის უფრო მომწონს და ჩემთვის მაგალითად ნამდვილად არ ჯდება შუშის ხიდი. არა იმიტომ რომ პრეტენზია მაქვს რაღაცა და ეცით არ მომწონს ძალიან და შესანიშნავი ხიდია, მაგრამ ალბათ უფრო სხვა ადგილს მოუხდებოდა. ის რაც რიყეს არ უხდება არქიტექტორთა თქმით, უხდება პარტიულ გემოვნებას. თბილისის ისტორიულ უბანში ლითონის კონსტრუქციები დღით დღე იზრდება. სპეციალისტები ამბობენ, რომ არქიტექტურა ეროვნული ფილოსოფიის შედეგია და მომავალთაობას ეპოქის შესახებ ყველაზე უკეთ ეს კონსტრუქციები მოუყვება.